Ah, moi que ça m'a vite, moi je vais passer haut. Est-ce que je me fous là? Attends, est-ce que tu vas se faire une pelle de bière? Pas où je suis jamais tortillé, d'autres bébés. Gaïa, là, elle fait d'autres tepus. Moi, quand elle fait la chèvre, ça va vite. On a bu de chèvre, c'est un gaïa, pas ça, là. On a bu de sa réclame, quoi. Elle a dit, Arapeli. Moi, quand tu es allé vite, elle a dit, ah, non, je suis trop le bruit, il n'y a rien, il n'y a rien. და ახალი კონსულტანტია და არ ვიცნობ და მიუხედავად იმისა ძალიან დიდი მადლობა მას რომ არ ვიცნობ დაინახა რომ ერთი სულ დაჭყრეტილი იყო და მითხრა რომ გამოცვალეო გამოცვალე ესეც იყო 50% ფასდაკლებაში ესე იგი აი მაგრამ ჩვეულებრივად არის გატარებული არა ფასდაკლებაში იყო. არ შემიხედია, კაი. პატარა ქათა მივიყიდე, თავისი შტრიხ კოდი აქვს და არ ვიცი რამდენის იყო. ქათა მივადა 30-ის. ესე ფასდაკლებაში იყო, ესე იგი და 260 დოლარი და 29 დარი. ხო? მოკლედ და ესეც იყო ფასდაკლებაში. ეს არის ლიდერ ფუდის სოსისი გაუდას მიმითი ყველითო. 3.57 და რაღაცის ნაცვლად ფასდაკლებაში. Ну, а ეს გასასინჯო თავიდე. Ай, су эссе მივიდე. ფასდაკლება გამომივიდა 3.75. ხო 3.75 ესე იგი 7.50-ის ნაცვლად ეს სოსისი შვრის ფანტელი 2.70 2.70-თან არა დაეწერა 2.60 რა ყოფილიყო მაკარონი აი მაკარონზეც არა დაკლებული კარტოფილი ვიყიდე კიდე და ნაყინი 4-იც არის ხო არა მარტო იმაზეა დაკლებული სადაც 5 არის ესე იგი უნდა უთხრა. ამოზე არ მიჩქვია და მეგონა რომ თავში თუნა ყოფილიყო. აი და კახარებული გამაყობდი რაიაფად ვიყიდე მე. კარგი, არა უშო. ხო და კიდე 4 წარი კარტოფილი ვიყიდე, ახალი კარტოფილი. მიწიანი ახალი კარტოფილი, არაფერი განსაკუთრებული. ხო. ახლა ეს გავუკეთებ ფაფას და ამ ხათან შავაგდებ მოსახარშად ეს და აი ეს ვიყიდე ხათმის სუპი მინდა რომ გავაკეთო რამე სუპი გემრიელი სუპი და კიდე პეპეს ვუყიდე პეპეს ვუყიდე აი ეს თმის სამაგრები მეტად სუ დაგოფანტა ესეთი თმის სამაგრები ქონდა პეპეს ეძახი ევას მოფერებით იმიტომ რომ პეპელას ეძახი პეპე ისე საყვარლად ეძახს მეუბნები მეორებ და დავეძახი ამისგან პეპეს მაგრამ ვისაც მოგეწონათ ვიდეო და ლაიქით გამოიწეს არხი თუ ახამდე კარგად გაიკეთებით მე ძალიან მიყვარხართ კოცნით გეხოვით და დროებით გემშვიდობებით ხო კიდე პრიკოლი ის იყო რომ წავედით სიამდოაში პირველ რიგში იმაში ავერსში იმიტომ რომ აღარ მქონდა პამპერსი ჰაგისი ხო და ის არა ქვია ეხა ამყავსო და ჯერ ვერ მოყიდიო და მეთქი სადაკავთ თუ მე ამ შემყავს გულს ხოლმე კომპიუტერში და ეხა ამყავს და ჯერ ვერ მოყიდი მეთქი ვინ აყავს სადაყავს და ჰაგისი ამყავსო მოკლედ ასე ჯეჯავი თუ პამპერსები ვართ